კომპანია EFS-ი ბაზარზე 2022 წლიდან ოპერირებს. საქმიანობა დავიწყეთ შრომის უსაფრთხოების, სამშენებლო ხარისხის, ზედამხედველობისა და გარემოს დაცვის მიმართულებებით. წლების განმავლობაში დაგროვილმა გამოცდილებამ და სხვადასხვა მასშტაბისა და სპეციფიკის პროექტებზე მუშაობამ გვაჩვენა, რომ ბაზრის ახალი გამოწვევები მუდმივად მოითხოვს ახალ, უფრო კომპლექსურ და ეფექტიან გადაწყვეტილებებს. EFS-ის განვითარებისთვის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება მომსახურების მუდმივი გაფართოება, კომპეტენციის გაძლიერება და მათი ხარისხის გაუმჯობესებაა. ჩვენი მიზანია კომპანიებს შევთავაზოთ არა მხოლოდ ცალკეული სერვისები, არამედ პროფესიული მხარდაჭერის ერთიანი სისტემა, რომელიც კონკრეტული ორგანიზაციის რეალურ საჭიროებებსა და გამოწვევებს პასუხობს. სწორედ ამ ხედვის ფარგლებში აქტიურად ვავითარებთ ენერგოაუდიტის მიმართულებას, რომელიც კომპანიებს საშუალებას აძლევს შეაფასონ ენერგომოხმარება, გამოავლინონ დანაკარგები და განსაზღვრონ ენერგოეფექტურობის გაუმჯობესების რეალური შესაძლებლობები. ასევე მნიშვნელოვანი მიმართულებაა დამოუკიდებელი აუდიტი ორგანიზაციის პროცესების, არსებული სისტემების, შესაბამისობისა და რისკების ობიექტური შეფასება. დამოუკიდებელი ხედვა მენეჯმენტს აძლევს შესაძლებლობას უკეთ დაინახოს არსებული მდგომარეობა, დროულად გამოავლინოს შეუსაბამობები და მიიღოს უფრო ინფორმირებული და დასაბუთებული გადაწყვეტილებები. ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობთ პროფესიული ტრენინგების განვითარებასაც, რადგან ნებისმიერი სისტემის ეფექტიანობა საბოლოოდ იმ ადამიანების ცოდნაზე, უნარებსა და კომპეტენციაზეა დამოკიდებული, რომლებიც ამ სისტემას ყოველდღიურად მართავენ. ჩვენთვის EFS-ის განვითარება ნიშნავს გამოცდილების ახალ კომპეტენციებად გარდაქმნას, ახალი მიმართულებების დანერგვას და ისეთი სერვისების შექმნას, რომლებიც ჩვენი პარტნიორებისთვის რეალურ, პრაქტიკულ და გაზომვად ღირებულებას ქმნის.